Poziția reclamei șemdec pirda pirda și gana gzos mușaubas, gadat se mismeu reblogi stumari, haitien naționalul mudrobic euri, levan antazia, matlubovat, un levan umirat, gadat se vașmunat, matlubovat, un mudrobic. Baton levan, ra informația splot, Gheorghi Sats, pirul blog și schicua da usui, ra informația splot, pirul blog și ex-prezidentist, ce am putut să nu comară obișnuit să hept, când Chemizile, visau vreo informații, trați, asetuat, sa informații o să iubce și o mașină de sa, Adamia, gada, autoria de mașină și rode sa, mas, ergova sa, si s-o scol, parametra vida, nertert. Da, picropro, esmi utiteps, mislim, zimem, gomare u baze, da, gamum dinare, a keda, ime chimem, spiru elixi, în clinici se chimem, sa dați si scurdalov, scurdalov, smouts ode pro. Ola perga a getun adecvaturat, ce s-a bamisat, mi s-a arătat pacientis, ce am telul basus rumul, obzdar, picropro, tuton ese kime bits hirad, camodian, haret, ce m-a samțu harod, oltu s-o eridebi, me ce mi colege bits criticas, ma gram am șem tova și mi-a ghit hratro, matic ceva, n-am duila dar ce s-a bamisat, sa medicinu eticas, tați rebuli, imgați hadebi, dar o pacienti, ceam, tutonar, ceam, stuver, ceam, da, se șem de kit hoi. Da, sunt dam taurebuli, imedis eterși, directorii, șartuit, calvatoi, nino am tort sebi. Directorii, es arhoeb sa medicinu etica, da, am clinica simat legit, ca pe uri sa am, cu am pacient, am dagau și rebit, n-am duila dar apeliera, rogorce, chimice, mile, ese githrat, mașii rodesa, ce modis pacientii, sam curnalu, da, sigurile, schoazet, geba. Tundat, ce unis cargo asta, dagau și rebit, es metroleb, scholoder, tramezero, ეს კლინიკა მინიმუმ იმ საქმეს ვერ აკეთებს, რაც მას ევალება. Ანუ გაუმჯობესების მაგივრა ჩვენ სახეზე გვაქვს მდგომარეობის გაუარესება, რომელსაც თვითონაც არ უარყოფე, ხო მეთანხმები თვითონაც საუბრობენ ამაზე, მაგრამ ეძებენ სხვადასხვა მიზეზებს და ჩემთვის, რა ვიცი, როგორც ექიმისთვის მათი ქცევა ნამდვილად ვერ ჯდება ვერანაირ ჩარჩოში და ვერანაირ სიტყვაში, როდესაც ჯერ მინიმუმ იქედან დავიწყოთ, რომ ექიმის პირველი მოვალეობა და აუცილებელი მოვალეობა, თავარი მოვალეობა შეიძლება ითქვას, არ ავნოს პაციენტს. თქვენ ნახეთ გამოქვეყნებული კადრები, რომელიც ამ კლინიკიდან გამოქვეყნდა. თქვენ ნახეთ რაღაც ჭორაობა, რომელიც დირექტორი იმედის ეთერში რაღაცებზე საუბრობდა და თურმე ძალიან შეწუხებულია მედპერსონალი. მედპერსონალის ფუნქცია არის პაციენტის გამოჯამრთელება და არა მისი მძიმე მდგომარეობაზე საუბარი. ეს უკვე შიდა მენეჯმენტის საკითხია და არა გამოტანა ტელევიზიით და მითუმეტეს იმ შეურაცხყოფელი კადრების გამოტანა, რაც მათ დადეს. და ამიტომ მე სამედიცინო საზოგადოებას მოუწოდებ აქედან, რომ სწორად შეაფასონ ამ ექიმების ქმედება, ნამდვილად ის ვერ ჯდება სამედიცინო ეთიკის ჩარჩოებში და მე მაგონებს საბჭოთა ფსიქიატრის სიტუაციას, როდესაც ის ჩართული ფსიქიატრების მდგომარეობას, როდესაც ისინი ჩართული იყვნენ პოლიტიკურად არასამდო ადამიანების დასჯაში პირდაპირ და ფსიქოლოგიურ ზეწოლაში, იცით თქვენ რაზეც საუბრობდა. Ну დაემსგავსებით იმას ჩემო კოლეგებო, მე ამას მოგიწოდებ მხოლოდ. Unda დავიწყოთ იმ თემაზე საუბარი პრინციპში, რომლის შესაფასებლადაც მოგიწვიეთ. ახლა ხანს დასრულდა არჩევნები ქვეყნის ეროვნულ მოძრაობაში. Რა გაქვთ სათქმელი ჩავლილ კენჭისყრის პროცესზე? Მე ერთი მაქვს სათქმელი, ის მიზეზები. Აი თუნდაც ახლა გიორგი იჯდა კირთაძე და რატო აღმოჩნდით ჩვენ სხვადასხვა მხარეს. Ერთ-ერთი მთავარი ჩემთვის გადამწყვეტი ფაქტორი დამეჭირა თუ არა ამ არჩევნებისთვის მხარი პირველ რიგში და ვისთვის დამეჭირა მხარი, ერთ-ერთი ფაქტორი იყო ის, რომ და ამით დავამთავრებ ძველზე საუბარს და შევეცადოთ მომავალზე ვისაუბროთ, იყო ის, რომ ნიკა მელიას გუნდი მაქსიმალურად ხელს უწყობდა ერთ-ერთი ძლიერი რგოლის აჭარის ორგანიზაციის შიგნით მომხდარიყო განხეთქილება და რისი მომსწრეთ სამწუხაროდ პირველივე აი იმ ფორმით, როდესაც იგივე მირდად ქამადაძე სხვავს ამ საკითხს, იგივე ხდებოდა ამის წახალისება. Პირველი დღიდანვე ხელი მისი პარტიის თავმჯდომარედ მოსვით. ჩართული იყო იგივე მირდად ქამადაძე, აკომინაშვილი და ასე შემდეგ, ბევრი ადამიანი ცდილობდა. მოტივი იყო ერთადერთი ლევან ვარშალომიძეზე დაპირისპირება, რაც შემდეგ ვიხილეთ კიდევაც პირველ დღეს, როდესაც ბათუმში ნიკა მელიას შტაბი გაიხსნა, პირველი რაზეც ისაუბრეს ჩვენ ჩემმა მეგობრებმა, ეს იყო, რომ ლევან ვარშალომიძე თურმე მართავს
culisebs mirba ucatsvelat, magram Leo Varshelomidze ari aqaris organizatsiis khemtsvaneli. Da culisebs mirba rogor sheizleba aseti adamiani tanamdebobis piri martavdes, kho es kho gamoritskhuli tema, magram Kani misamartidats iqo baton Levas khotashoris culisebs mirba martav mes. Kuli ara, rom dadiodit da ambobdit rom Batumis organizatsiis tamushdomare. Mashi rodesats es gundi Georgi Kirtadzis khemtsvanelobit ase vtkvat gavida partiidan da sheetsaden თავისი გუნდი შეექმნა, ოფისი ცალკე იყვნენ და ფაქტიურად აღარ კონტაქტობდნენ. Მე კონტაქტი მქონდა ბათუმის ორგანიზაციის წარმომადგენლებთან და ნამდვილად გიდასტურებთ იმას, რომ მე ვეკონტაქტებოდიმა და ამისთვის მე არ მჭირდება არც ორგანიზაციის ხელმძღვანელობა, არც რაღაც თანამდებობა, საკმარისი თანამდებობა მაქვს უმაღლესი საბჭოს დეპუტატი, რომ ნებისმიერ ჩვენ მხარდამჭერს ვეკონტაქტო და ამის ინდულგენცია მე არავისგან ნებართვა არავის. დაპირისპირების მიზეზი თუ ის, რომ თქვენ ამბობდით, რომ თქვენ მე თქვენ გითხარით რა გახდა დაპირისპირების მიზეზი, არა არა, თავმჯდომარე მე არ ყოფილვარ, არც არ მეთქვია და შეგიძლიათ ეს გადაამოწმოთ. Თავმჯდომარე დღემდე არის გიორგი კირთაძე, თუმცა განცხადება გააკეთა და არ ვიცი როგორ გადაწყვიტავს და რა სიზამს, ეს არ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. Მე გიდასტურებთ, რომ მე ვეკონტაქტებოდი დიახ ადამიანებს, იგივე ზონის უფროსებს, უბნის უფროსებს და ასე შემდეგ, რაც მანამდეც ვაკეთებდი, მე რეც გავაკეთებ და ამისთვის არ მჭირდება არანაირი თანამდებობა. Საინტერესო, განიხილავენ თუ არა ახლა თქვენს კანდიდატურას თავმჯდომარის პოზიციაზე ბათუმში. ვერ გეტყვით, არ ვიცი, გუშინ დამთავრდა არჩევნები და დაძაბულ რეჟიმში ვიყავი მე ჩართული, ჩემი მეგობრების ჩართული და ნამდვილად ფიზიკურად არ ქონია ამაზე არც საუბარი და არც დრო და კი, შესაძლებელი ასეც იყოს, შესაძლებელი არ იყოს, ამაში მე ვერ ხედავ ერთნაირ პრობლემას და თანამდებობა კიდევ ერთხელ გეტყვით, ეს არ არის თანამდებობა რაღაც სახელმწიფო რგოლში და ასე შემდეგ და ჩემთვის არა აქვს ამას არანაირი არსებითი მნიშვნელობა, მე გავაგრძელებ იმ საქმეს, რასაც ვაკეთებდი მანამდე. Საინტერესოა სააკაშვილის ფაქტორი იყო თუ არა აი ფლანგებს შორის დაპირისპირების მიზეზი. თქვენ ახსენეთ, რომ ნიკამელია სურდა დაპირისპირების შემოტანა გუნდში. აი ბონდო თედორაძე ამბობდა ღიად თქვა, რომ მეორე ფლანგი არასაკმარისად იბრძოდა მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებისთვისო. თქვენ ალბათ ადევნებთ სოციალურ ქსელებს, ადევნებდით და ეხლაც ადევნებთ, ასე ვთქვათ, სკროლავთ, უყურებთ და ასე შემდეგ და იქ კარგად ჩანდა ეს ტენდენცია. ფაქტია, რომ ამ ხნის განმავლობაში პარტიის აქტიურობა იყო მინიმალური. Თუნდაც იგივე ნიკამელიას აქტიურობა იყო მინიმალური. Თუმცა წინა ბლოკში ამბობდა, რომ მაქსიმალურს აკეთებდა, თუნდაც ნიკამელია. Არ ვიცი, რაში გამოიხატება, მაშინ, როდესაც ჩვენ რუსთაველზე თავისუფლების მოედანზე შეიკრიბა 70-1000 ადამიანი, მაშინ, როდესაც ივნისში ევროინტეგრაციის საკითხზე ორჯერ შეიკრიბა ფაქტიურად რუსთაველის ქუჩა გადაკეტილი იყო, ჩვენ მე ვერ ვნახე იქ ჩვენი თავმჯდომარე. Ვერ ვნახე, უბრალოდ აღარ მინდა უკვე ნიკამელიამ გააკეთა საკმაოდ ნორმალური განცხადება დატო და არ მინდა ეს ამ კრიტიკაში შესვლა, მაგრამ ეს რო არასაკმარისი იყო ჩვენმა მომრჩეველმა ეს დაამტკიცა, ხო? Თავისი არჩევანით დაამტკიცა, იყო უძრაობა. Რაც შეეხება, ძალიან დიდი პრობლემა იყო, თუ ამოვწუროთ ეს თემა და ნამდვილად მიჭირს ადამიანს, როდესაც წასულია უკვე და აღარ არის, მისი კრიტიკა არასწორი მგონია, მაგრამ ორგანიზაციული პრობლემები ჰქონდა ამას. Იყო სუბორდინაციის დაძრღვები ისეთი, რომელსაც მოგახსენეთ თქვენ, იგივე აჭარის ორგანიზაციის გვერდისავლით ხდებოდა კონტაქტები, იგივე გიორგი კირთაძესთან, იგივე მირდატ ქამადაძესთან და ამით ხდებოდა მათი ჭკუით ლევან ვარშალომიძის დასუსტება, ცდელობა. ბატონო ლევან, ვიტყვი რომ ხალხს იცით რა განცდა დარჩა, რომ თითქოს პარტიაში ძალთა გადანაწილებაზე იყო ბრძოლა. Ara, პარტიაში ესე გამოჩნდა. Არ ვიცი, ვინ დაინახა, მე ერთი რამე ვიცი, ჩვენმა მომრჩეულ ვიცი, ბევრი ბჭყალებში გულშემატკივრები გვყავს, იგივე, რა ვიცი, ლელოს სახით, სხვადასხვა ორგან ძალიან ნერვიულობენ, თუმცა მათ უსურვებდი, რომ 50,000-იანი თუნდაც ინტერნეტით არჩევნები ჩაეტარებინათ როდესმე და ისე აერჩიოთ თავმჯდომარე. ჩემთვის მნიშვნელოვანია ჩვენი ამომრჩეველი რას ფიქრობს და ჩვენი ამომრჩევლის მოთხოვნა იყო ცვლილება მოქმედებისთვის და არა ცვლილება სახელგვარისთვის და მე ფიქრობდა იმედი მაქვს და მე ამ გუნდში ვიყავი და ვიქნები ლევან ხაბეიშვილის გვერდით.
imistuis, რომ ეს ცვლილებები განხორციელდეს და გატარდეს ცხოვრებაში. Ჩემთვის ეს არის გადამწყვეტი, იგივე მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა და დღეს მე ვფიქრობ უკვე ალტერნატივა აღარა აქვს იმას, რომ ეს ადამიანი გადაიყვანონ, თუნდაც იგივე სამედიცინო საკითხს რომ მოუბრუნდეთ მაშინ, როდესაც ადამიანი არ ენდობა ექიმებს და თქვენ იცით, არსებობს საექსპერტიზო დასკვნები, რომ ის ადამიანი მოწამლეს, ხო? Როგორ შეიძლება მას დობა ქონდეს? ყველა შემთხვევაში აქ უნდა მოხდეს მისი გადაყვანა შესაბამის კლინიკაში. ბატონ ლევან ხაბეიშვილი საუბრობს რევოლუციური გზით, რევოლუციის აუცილებლობაზე. თქვენ სადი საუბრით? Იყო რამოდენიმე დღის განცხადება. Მაგალითად. Ყველა ნახეთ საინფორმაციო სააგენტოებითაც. Ის საუბრობს აი რევოლუციურ გზაზე, რევოლუციის საჭიროებაზე. Ხო, არ ვიცი, მე ეგეთი არ მომისმენია, თუ მომასმენიებთ, კარგი იქნება. Რევოლუციაში რას გულისხმობთ გააჩნია. Თუ გულისხმობთ ყველა დემოკრატიულ გზას, იმ გზას, რომელიც კონსტიტუციით ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, მე ამაში ვეთანხმები. Მე არ გამიგია, რომ სადმე ეთქვას, თუ რევოლუციაში გულისხმობთ უკაცრავად ოქტომბრის რევოლუციას, იარაღით გამოსვლას და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს მიუღებელია და არ ამგონია ლევან ხაბეიშვილი ამაზე საუბრობდეს. Მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყანა დგას ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე, არსებობის წინაშე და კურსის წინაშე, ჩვენ ხვალ ვიქნებით ან ცივილური სამყაროს წევრი, ან მოხდებით ბოროტების იმპერიაში და დიდი შავი ფარდა ჩამოეფარება, როგორც ეს 70 წლის განმავლობაში იყო. Ყველა მეთოდი, რომელიც კონსტიტუციით მისაღებია, კონსტიტუციურია, შეესაბამება ადამიანთა უფლებებს და დემოკრატიულ კანონებს, რა თქმა უნდა, ყველა ეს გზა უნდა გამოვიყენოთ ჩვენ. Და მე მინდა ერთი რამე იცოდეს ამ ხელისუფლებამ, ის არ არის ისეთი ძლიერი, როგორც აჩვენებს და ცდილობს, რომ აჩვენოს, ბრჭყალებში ვიძახი. Საკმაოდ დიდი ზეწოლა ამაზე დასავლეთის მხრიდან, საჭიროა ჩვენი გააქტიურება და სწორედ ამას ემსახურებოდა ის არჩევნები, რომელიც ჩატარდა და კიდევ ერთხელ ჩვენმა ამ მომრჩეველმა დაადასტურა ის, რომ საჭირო იყო ცვლილება ჯერ პარტიაში და შემდეგ ქვეყანაში, აუცილებლად დადგება ეს ცვლილება. იდგავენ მე ამ არჩევნების უკან? Არ ვიცი, უკან რას გულისხმობთ? Აი, მაგალითად, ქართული ოცნება, თქვენ ხშირად ამბობთ, გიორგისაც ვკითხეთ. Აი, საქართველოში ყველა მოვლენას პროცესს მართავს ბიძინა ივანიშვილი. Თქვენ ფიქრობთ, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელი არ არის ამ არჩევნებში? Რა ვიცი, მე საერთოდ ხე იცნობა ნაყოფითო ნათქვამია ბიბლიაში და თუ ამ ცნებიდან გამოვავთ, ერთადერთი რაც ბიძინა ივანიშვილმა ვერ შეძლო, რომ მისი გავლენის ქვეშ მოექცე, ერთადერთი მეორდები, ეს არის სწორედ ნაციონალური მოძრაობა. Და შედეგის მიხედვით თუ ვიმსჯელეთ, პარტიაში გამოიმარჯვა მოქმედება, მოძრაობა, მომოძრაობა დამთავრდა და მე ვფიქრობ, რომ მაგალითად რომელი პოლიტოლოგები, რომელი, მაგალითად ივანიშვილს და იკვებება აი თუნდაც იმ სისხლიან ცხრაწელის ხსენებით. Машина, კარგი. ეს ვლადიმერ მგალობლიშვილმაც თქვა. ვლადიმერ მგალობლიშვილმა თუ თქვა, მაშინ მაგას წყალი არ გაუვა და რა ვიცი, ვლადიმერ. არ ვიცი, არ ვიცოდი თუ პოლიტოლოგი იყო ვლადიმერ მგალობლიშვილი. Სხვა პოლიტოლოგები ამბობენ. მაგალითად აი მაგალითად მე მახსოვს ერთ-ერთი რესპონდენტი ჩავწერე გია მასალკინი, რომელმაც თქვა, რომ ქართული ოცნება იკვებება. გია მასალკინი ახლა ქართული ოცნების აქტიური წევრი იყო 12 წელს, მოგეხსენებათ, ხო? ახლა არ ვიცი პოლიტოლოგიაში თუ გადავიდა, მანამდე მე მახსოვს, როდესაც კომუნისტურ პარტიას ებრძოდა ახალგაზრდა ბიჭი იყო, კარგად მახსოვს. Არა აქვს ჩემთვის მნიშვნელობა მათ შეფასებებს. Ესენი არიან ადამიანები, რომლებიც პოლიტიკაში იყვნენ, აქვთ თავიანთი ინტერესები პოლიტიკაში და რა თქმა უნდა, მე მათ ურჩევდით, რომ საკუთარ რეიტინგებს გადახედონ, იგივე ვლადიმერ გალობლიშვილმა, რა ვიცი, შეფასებები იკვებება, არ იკვებება, რა ვქნათ ჩვენ, ამიტომ გავხრეთ იმიდან, არეალიდან და მაშინ ეშველება, მაშინ წავა ბიძინა ივანიშვილი, როცა ფაქტიურად თქვენ ოპოზიციაში ჩვენ ვინ გვყავს, ვინ ებრძვის, რა ძალა ებრძვის, თუ არა ნაციონალური მობრძრაობა და კარგი, ჩვენ რომ გავქრეთ, მაშინ გია მასალკინი რასიზამს დაამხობს ბიძინა ივანიშვილს, შეცვლის თვითონ მოვა, თუ ვერ ხვდები უბრალოდ ეს შეფასებები, არაფრის მომცების საუბარია ეს ყველაფერი. კი ბატონო, აი მე მაინტერესებს წეღან ახსენეთ თქვენ, რომ და თქვენი თანაპარტიელებიც ფიქრობენ, რომ ნიკა მელიამ აი ვერ შეძლო ორივე ფლანგის გაერთიანება. თქვენ ფიქრობთ, რომ ლევან ხაბეიშვილს აქვს ის პოლიტიკური წონა, პოლიტიკური უნარები, რომ ეს მოახერხოს, ის რაც ნიკა მელიამ ვერ შეძლო?
Rătchma unda picropromag, dar ato arunda condesurga, că vin mese naclebi ganatleba, vin mese naclebi ce sahedă obag, tu, ra principii tu arcev, ce, ra, aha, tu e rasat, mi-e umne, bi tu cați ravat magram. Ești are și urat scopelia, da, mi-a nesus, mai ședzlep tu, mai ședzlep, ara, intelectualul și s-a zilep, nu bebze mi la para kebita, ha, u cați ravat magram, rame e trobale, ua, ha, beșu, sau, intelectualul și s-a zilep, nu bebze, vin mese naclebi, ha, mi-e magalita, tu e ruamșner, tu e tuamșner, tan, vinți magazin sau brum, sau mă mit hras. Da, mă problema. Ce nu, ori plangze, ce nu, ori plangze, ratom sau brum, tu ori plangi ar copila, ori tri plangi ego. Ori tri plangi ego, ara, ți-i ritate, da, scuia. Mamulașus, mi simum hrebi, hauda, mumladze, stau și simum hrebi, habeșu, stau și da, nicamelia, stau și da, uite, mi-e batum mișem scoașim, sa doar, poi las gauțo doheli, magalitat. Celalalt Kigukawa, Mumladze Sučerdam Hars, Mem Zaduar, Masas Gautso Doheli, Mamuka Davitadze Sučerdam, Mumladze Hars, Kirgi Kirtadze, Kirgi Tavamtaur, Tuševa, Kirgi Kirtadze, Birdat Kamadadze Sučerdam Hars, Nikamelias, Matas Zaduar, Tvoilaniro, Gautso Doheli, Hars. Nu am avut așa mulțumită, dar Machoris, tundas, nu am amulat și lego, tam tau dar ce nebi moigua, da mi-a dat ketili, nebun tu am cu ecana și culile bebe, unda vin sarunda i gos, rasa heli guari sarunda i gos, misuga. Tundas, practic, stau și domare obis posti da autovebia, hatia de ganoize, scop. Da, ragaț, au șeu tahmebeli, ucasrava, nu am grea, gușina, RCS, sa, da mi-a dat ketili, nebun, huela. Da, am adamiaz, da, udgen guerce, guerce, gușin smere, gușin arceuli, o zda otrisati, albat gaudarac arceuli, da, mișem de gro, pretenzie, psaket, e gonia, chubi smere, helebis kneva, da, gineba, da, ketili, nebunda, da, asrulo, ne zda, tu unda, culileba, cveli guardia, halia, dam sahureba, karak, dam sahureba, am adamiaz, tauj domare, spartis, romelic, legitimuratikna arceuli, da, sakartueloși. Amis precedente, arhopilaro, partii, stau și domare arceului, da, am raudenobis, am urceului, da, arceului, etili, nebunda, da, udgen, guerci, sa tot ar mai interesem, sa arceti sa azli. Da, raik nebunda, rogori, da, udgen, guerci, tu e sadamiani, verga, agetem, se razga sa ketebelia. Da, partii se reorganizează, gegma, da, debuliek, da, gegma se ila parakon, se uzlia, tu isa sa armocos, ratkma, da, izmisa, rebi, kneba, rašignit, musac, da, ramo, uconar. Tore, saubari, imaze, mi-ar fi mi tahma, gerb, armosula, da mi-a scamiar gațele bulă, da saubari, magaze, tresuri, ragața, vihața, pretenzia, tidi bodi și magram, argonia, argonia, relevantori dres. Vistan magalit. Ai, au gnișne, au gnișne, Gheorghe Kirtadzestan, Gelal Kikawastan, Mamuka Davitadzestan, Mirdat Kamadadzestan, romlevi, zogi Mumladze Sučerdam Har, zogi Sučerdam Nikamelia, sama za Arsebit im nișul lui Barak. Arcevnebi are imistui stardebaro, vihața zgoniaro Soria Nikamelia, vihața zgoniaro Soria Habeișvili, vihața zmumladze, vihața zmamulașvili. Hoela, madamiantan, eseni are în ce parte, zurganuli națile. Și m-a genul națiile, pentru că zadua, trovita, magalita, braze, magalita, magalita, magalita. Gheorghe Kirtadze, armoțon, da, magalita, autocratul martuelul, da, am să apuc. Magalita, rași ga moi hadu. Ai, mașa lui Midis Mimart, conda, pretenzie, biro, miscu. Aha, este e, aceare, organizații, schem zvane, le smimart. Vraze, vertaftevit. Tu e nakam de gagigiat, bodis mogihtit, mara. Nica Melias Arcev ne bam de gagigiat, ro Gheorghe Kirtadze, garnat schadaro, Leon Varșalomze, autocratul at martau, da, kithet Gheorghe. Kithet Gheorghe Kirtadze, kithet Gheorghe Kirtadze. Fi da, complexa sacrebulo, șemat geloba, da, vinarian, eshalhi. Eshalhi, misi same gobroț ret, au ida bolomde. Fi da, complexa, Leon Varșalomizen dau complexa, tumca, ne picropro, arasori, o israț mohta. Same gobroț ret, ikera, dam sahure, bitum da mohta. Ai sacrebulo, da, complexa, vas da, vinem, chairi, Gheorghe Kirtadzes competenție și, iertad, iertad, amiaze, rezo, haraze, o saubare, da, imazeț. Teli problema șefnero, mohoedrele, o tunca activ robit. Tiah, tiah, pirda pirge umne, bitru ase da complect, tiah.
Da, tu când tăvii zdrăzi argagi proteste biatez? Da, sădun dacă te vei ozda hoci unda mosuli cau ian mirdat că mă da zisăvit briefinge bim etare binaro ase armomțos mă mas pirada tamaze vesa ubrebot. O zustă tam te-am găgit chavit patom levan, o gurț armogit geniet sam malut hanem șomlopa. Mă githar, ce ulebrim armogit geniet, es, ce mi gada sa scoate, iar are naționalul mozraubaș, Gheorghe Kirtadze, ikneba, Celal Kikawa, ikneba, Mamuka Davitadze, ikneba tu, Mirdat Kamadadze, ikneba, es, mati gada sa scoate. Sadarian, movide, ni mușa, onda mușa, obde, ne sadam, ia nebida, beuri, zolagua, kertat, gaulilida. Amito, mi artuliro, ragat, ce marce, vanze, mi rat, armomeț, oneba. Veu bune bia, madame, ia nebis, Gheorghe Kirtadze, zeci, mag, natkua, mi rat, armomeț, onda, natkua, mag, Mirdat Kamadadze, zeci, da, schweb, zeci, a sebe, rat, armomeț, onda, arazros, pirsukan, armi, kvar, saubare, pirsi, veu bune bida. Rode sa, zamas, gamoitan, gare, da, șemdec, saubro, pragacas. Levan Varșalomidze, dres are Ucrainași. Ucrainași are omi. Quelapers, Mirdat Kamadadze, navdula dar mă ucoeba, ristui sare, ich dar așueba. Tu ți-ai ițien, zalian care. Eu am harem gamoitana, bătăm Levan is Quelapers, sa aș gata. Aba, meftui, meftui rol. Levan Gorgiladze, m-a dat ține gata, știi, ce m-aș istombrat, omul m-a scoarom. Da. Am tot cunosc în gamoișuira, halirom tot cunosc în gamoișuira. Meftui rol, Levan Varșalomidze, Martaus, ragața, aciaris organizații, schemzu, meftui, e. Aba. Radavit, radavit, radavit. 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 Radavit, Is hazi, rad sunt da gatarebuli cu altar de bună. Megit hari. Ivan Varșalomidze îi trăvă, da, Gheorghe Kirtadze. Tieh, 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 ke, n-am de. Harsul certi, tam gata. Rad cum au unde. Ucerti, harsul, da, Gheorghe Kirtadze, sta n-am de bobis, da, to e bar, niște au da, Gheorghe Kirtadze, sunt vin mesic, asul la sparte ida. Es niște au da, holo de trameso, patumis organizației, schemzvane lubas, da, tu om, da, ich ne bude deputat, da, are lideri, romeli, stresa țari, da, razia sa ubari, de bis mirdus, care bine. Ai sacrebulo, se vrebi vin țari, da, pacti urat, cu el așa, ele bai cu asta. Revas Harazis Garda, Nazi Putkarazis Garda, romeli, majoritarii, o dar am de nimic, Adamianis Garda. Ca să gebi, tu ai rogur pe crop, te hara, aris partei, tu sunt numer pe lui Amoțan. Partidistul este dres ca moțoevare, Mihail Saakashvili, Jamtelobis Glumareuva, da, Brzola, Misiga, Darčenistul. Samaze, țin Arapeli Artgas, amișem de getabze, da, acam de ratom iuedi, da, manam de ratom ar, canua horțile, tundat sunt steloba, i misru ragat, gaulena moguehtina, amheli suplebaze, da, kidevert helgan meur de biro, zecoli stuis, esheli suplebare, moț gladi, da, sauleti, mismim art, aules, sancțiam de Gerar Mesula, sacre magra, ca ulen maze se mocme de ba, sac mau dacti urat, hteba, da, am dros opoziția, ca ce rebulia, ce un vatare, pripingeps, kit hulopt, sadari, Levan Varșalomidze, Rato Martau, Sculvarul, da, se șemdec, da, arvar ziritadi sacme, taca webul, batona? Ziritadi sacme era ichnevarom. Ziritadi sacme, ametabze ichnevar, rathma unda tu înhedau tram, gomare obașia, bzola, Mihail Saakashvili, sincer, nebismieri forma, romelic misahebia, nebismieri formit unda vibzolot, da, este pirveric și am partei eurebis, am partei tauci domaris, ahali arceului tauci domaris, valdebule bațari, da, movale bațari. Ai aceeași debatum și tu, Gheorghe, ne bat ce tauci debat, tauci domaris postse. Aceeași, aceeași haos tauci domare. Aseve haos, și la da, se nemde, el gugea bagrationis, titcos, el gugea bagrationis, pirit da, ala, didi bodi și magram. Ceatar da tatbiri, șehvedra, Aceris regionalului organizație bis, raionului organizație bis, aceris Gheorghe Kirtadze se sreboda amas, da, aseve sreboda ararogor cevri Murman Dumbadze, sada zitcuaro, esi cu maisis tueși tu arți tebi, sada zitcuaro, mașiro sanam Leoane ikneba omși, ucrainași, Partei stauci domare, sunt movale oba și ea spune, el gugea bagrationi. Și la dacă se nebne, n-am guarda sa hesro, el gugea spirit ce mă guitoală, el gugea spirit chiar ce mă guitoală. El gugea asrulep, sunt movale oba, stauci domare, se azi, ce mă vila parachet, ma ce oriți Gheorghe Kirtadze. Iho, im șehoed razeda, asero, mă picropro,
mai ase tu atunci jurnalistul a ce mi-a gândit a ucan da ma brunet magram araușaus cauiarot este cu să gătii amuțurul da trei da unda David scot ce mi-a moționarul David scot brutzola Mihail să acasulis n-a xot ara ce s-a zilebeliat că își aricneba barto ce mi survize da moki de bule mi-a interesat ce mi-a gobrabis poziția își niras picrome da mi șemdec Cadat scuze, magram, geumne bita, nabdula, da sama liarma, carapeli, pilda, pilda, geumne bita, ama saubari arhopila. Mașe de grad, geumne bita, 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 geumne Peuri ram patumși ariga, sa că te vei ubra od partei șigni. Tundat se ubnis doneze, se onebis doneze, da, se șemdec, sa că mod peuri sa mușaua, pactura cea musapali bebelia, rkoli, martueli, romelici, neba, kalakši, da, zale peuri organizațiului sa mușaua, ga sa că te vei, ahal gazduli organizația. Aris gasadzli rebeli, da, se șemdic, talem, beuri sa mușaua, tu localurat batumis situația sa uirept, da, șeuhedaut. Umbral, da, mistuis, n-am dulat, gergerobi, truar macro, amazevi picro, mi to schoa moța nebitgas, čueni partei izda, čueni zinaș. Madloba, batonul, madloba, romi, kad se mai schimbă. Dacă îmi schiudă băbitez, armata băbitez, surubă, tu mai mahure bălșeva, se ne promise, levan antadzei, oertian naționalul mădraubit zeuri, poziția mi te-a strulebulia, pirda bine terșip, arăskevs, ucerțața, da, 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 ucerțața, da,